დღეს ვისაუბრებთ ფერმერებისთვის საინტერესო საკითხზე, რომელიც მათ შემოსავლებზე, მოსავალზე და თავის მხრივ შემოსავლებზეა დამოკიდებული. ჩვენ დღეს განვიხილავთ ორი პრეპარატის მენეჯი და აფეთის მოქმედება, თუ როგორ არის დანერგილი შიდა ქართლში, თუ როგორ მიმართავენ მას ფერმერები და გრძნობენ თუ არა იმ შეღავათებს ამ პრეპარატების გამოყენების შემდეგ როგორ მოქმედებს ეს მათ მოსავალზე და შესაბამისად როგორც ვთქვით მათ შემოსავლებზე ჩვენი სტუმრები არიან როგორც ამ პრეპარატების მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლები ასევე მისი საქართველოში ვინც ყიდის ამ პრეპარატებს ეს არის კომპანია კარტლისი ასევე ამ კომპანიის წარმომადგენლები და ფერმერებიც არიან რომლებიც უშუალოდ არიან მომხმარებლები ერთი სიტყვით ჩვენ სტუდიაში შეიძლება რომ ვისაუბროთ როგორც მომწოდებელი, ასევე დისტრიბუციის მქონე კომპანიისა და მომხმარებლების თუ როგორ მუშაობს აღნიშნული პრეპარატები, წარმოგიდგენთ მე სტუმრებს, აკიჰირო ტომოდა, ბიზნეს განვითარების მენეჯერი, მასაიუკი სუგოტა, ასევე ბიზნეს განვითარების მენეჯერი, როგორც გითხარით, ისინი წარმოადგენენ სწორედ მათი კომპანია აწარმოებს აღნიშნულ პრეპარატებს, ტანდრო ფერაძე, ფერმერი, მაია შერმადინი, ფერმერი, დავით კაკაშვილი, კარტლისის მეცნიერ კონსულტანტი, იოსებ მეფარიშვილი კარტლისის გაყიდვების ხელმძღვანელი მოგესალმებით მადლობა იმისთვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას პირველ რიგში კითხვა მექნება პრეპარატის მწარმოებელ კომპანიის წარმომადგენლებთან როგორია მსოფლიოში აღნიშნული პრეპარატების მოხმარების ასე ვთქვათ მიწოდება ყველაზე ხშირი რომელ ქვეყნებში აწარმოებენ ასე ვთქვათ მარკეტინგულად რო ვთქვათ დისტრიბუციას და როგორ აჩვენა საქართველოში მათ შორის როგორია მისი მოხმარება და მეორეს მხრივ მისი ეფექტიანობა მოგესალმებით მადლობა მოსვევისთვის კომპანია კარტლისი უკვე 20 წელი არის საქართველოში მოღვაწეობს და 20 წლის განმავლობაში გამოირჩევა სიახლეების დანერგვით მათ შორის დღევანდელ დღეს რაც ეხება და პრეზენტაციას შიდა ქართლის ფერმერებთან სწორედ ეს ახალი პრეპარატების პრეზენტაცია შედგა დღეს მათ შორის არის ძალიან კარგი პრეპარატი ვაშლის ქეცის წინააღმდეგ პრეპარატი მენეჯი რომელიც გახლავთ ჰოკო ქემიკალის ნაწარმი მისი წარმომადგენელი ამ კომპანიის წარმომადგენელი სწორედ ჩვენთან იმყოფება და ორივე სიტყვით თითქოს მოგახსენებთ ამ პრეპარატის შესახებ, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს კომპანიები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს არის კომპანია Mitsui, იაპონური კომპანია Mitsui და ასევე იაპონური კომპანია Hoko Chemicals-ი გამოირჩევა უნიკალური პრეპარატების წარმოებით. და მსოფლიოს მასშტაბით ძალიან პოპულარულია მათი წარმოებული მოქმედი ნივთიერებები ამ დარგში მოღვაწე წამყვანი ძალიან დიდი კორპორაციები იყენებენ და ყიდულობენ ამ მოქმედ ნივთიერებებს მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და ასე შემდეგ. საქართველოში ჩვენმა კომპანიამ მოიპოვა ექსკლუზიური უფლება ამ კომპანიებთან თანამშრომლობის შედეგად და სწორედ კომპანია კარტლისი არის წარმომადგენელი და დისტრიბუტორი ამ ძალიან კარგი პრეპარატების მათ შორის მინდა აღვნიშნო პრეპარატი აფეტი რომლის პრეზენტაციას 2 წლის წინ შედგა ჩვენს კომპანიაში და ძალიან პოპულარული გახდა პოპულარობა მოიპოვა კერძოდ ვაშლის მწარმოებელ ფერმერებში და ძალიან აქტიურად იყენებენ და ძალიან კმაყოფილები არიან ამ პრეპარატის გამოყენებით. დაახლოებით 2 წელია იცდებოდა ასევე ძალიან კარგი და ახალი პრეპარატი მენეჯი, რომლის ანალოგი საქართველოში რა თქმა უნდა არ არის და არ ყოფილა აქამდე, ახალი მოქმედი ნივთიერებაა, ქიმიური კლასი და შესაბამისად ძალიან ენთუზიაზმით არიან ფერმერები განწყობილები, რომ ჩვენ ფაქტიურად შევძელით ვაშლის ქეცის წინააღმდეგ ბრძოლა 100%-იანი გარანტიით. ამ აფეტის და მენეჯის მონაცვლეობა იძლევა იმის გარანტიას, რომ ფერმერი იყოს დაცული და მის ბაღში, კერძოდ ვაშლის ბაღში, ქეცი იყოს დამარცხებული გარანტირებულად. კარგით, გადავიდეთ სტუმრებთან კითხვით. ამ პრეპარატების წარმოება და მოთხოვნა მსოფლიოში როგორია, საქართველოში როგორია და მისი ეფექტურობა როგორია? Okay, I'm Masayuki Sugita from the Japanese trading and investment company Mitsui.
მე გახლავართ მასაიუკი სუგიტა, კომპანია მიცუის წარმომადგენელი, რომელიც არის იაპონური კომპანია და მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. ჩვენ გვაქვს პარტნიორული ურთიერთობა კომპანია კარტლისთან. რამდენიმე წელია. ერთ-ერთი პირველი პრეპარატი, რომელიც დარეგისტრირდა საქართველოში, იყო აფეთი, რომელსაც აქტიურად იყენებენ საქართველოში და კომპანია კარტლის გააჩნია გამოცდილება ამ პრეპარატის გამოყენებაში. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ახალი ნივთიერება დაარეგისტრირდა კომპანია კარტლისმა, სავაჭრო სახელწოდებით მენეჯი და ამ მენეჯის და აფეთის მონაცვლეობა იძლევა იმის გარანტიას, რომ ქეცი იქნას დამარცხებული ვაშლის და ატმის ბაღებში. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე არ შეიძლება ერთი და იგივე პრეპარატის გამოყენება მთელი სეზონის განმავლობაში რამდენჯერმე და მნიშვნელოვანია მათი მონაცვლეობა. ანუ აფეთის და მენეჯის მონაცვლეობა იძლევა იმის გარანტიას, რომ 100%-ით დავამარცხოთ ვაშლის ქეცი. რაც შეეხება საქართველოს ბაზარს და მოთხოვნა რამდენად არის ამ პრეპარატებს? მოგესალმებით, მე გახლავართ აკიჰირო ტომოდა, კომპანია, იაპონური კომპანია Hoko Chemical Industries წარმომადგენელი. ეს არის კომპანია, რომელიც იაპონიაში ითვლება ერთ-ერთ წამყვან კომპანიად, გამოირჩევა თავისი კვლევითი ცენტრით, სადაც მიმდინარეობს მრავალი პრეპარატის გამოცდა და ახალი ნივთიერებების გამოგონება. ჩვენ გვიხარია, რომ საქართველოში მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენი პრეპარატების დისტრიბუციის და ამ საქმეში ჩვენ გვეხმარება კომპანია კარტლისი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია კომპანია კარტლისთან თანამშრომლობა, გამომდინარე იქიდან, რომ კომპანია კარტლის აქვს ძალიან დიდი გამოცდილება საქართველოს ბაზარზე, ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს ქართულ ფერმერებთან და ყოველთვის აქცევს მათ განვითარებას, ყურადღებას. მათ შორის მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი ფერმერებიც გამოირჩევიან დიდი სიფრთხილით, ისინი ყოველთვის ცდიან ხოლმე პრეპარატის ეფექტურობას და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი კომპანიის მიერ წარმოებული პრეპარატები არის ძალიან პოპულარული საქართველოში, გახდა პოპულარული უკვე 2 წელი არის გამოიყენება აქტიურად, ესე იგი მიმდინარეობდა 2 წელი აქტიურად ახალი პრეპარატის მენეჯის გამოცდა და უკვე წელს 2018 წელს მოხდა ამ პრეპარატის უკვე კომერციული რეალიზება. ფერმერებს მიეცათ საშუალება, რომ გამოიყენონ ახალი პრეპარატი და ძალიან ეფექტურად ებრძოლონ ვაშლის ქედს. არის გარკვეული შედეგები და კომპანია კარტლისი ძალიან კმაყოფილია იმით, რომ ფერმერებმა შეძლეს ეფექტურად ებრძოლონ ამ დაავადებას, ვაშლის ქედს და მიიღონ ხარისხიანი და მაღალი მოსავალი. გადავიდეთ უშუალოდ მომხმარებლებზე, ქალბატონ მაია შელმადინთან. ქალბატონო მაია, რამდენად კმაყოფილი ხართ ამ პრეპარატით და თქვენი შემოსავლები ციფრებში რო გითხრათ, როგორი იყო ვიდრე ამ პრეპარატებს მოიხმარდით, შესაბამისად მოსავალი რაც შემდგომ რეალიზების შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, შემოსავალში გადადის, როგორი იყო და პრეპარატის გამოყენების შემდეგ რამდენად გაიზარდა? მიუხედავად იმისა, რომ მოსავლის მოწევის შუა პერიოდი არის და წლევანდელი ამინდებიდან, ანუ კლიმატური ამინდებიდან გამომდინარე აღნიშნავთ, მიუხედავად იმისა, უფრო მეტი სირთულეებს მოველოდით, საკმაოდ კარგად ჩანს პრეპარატის შედეგიანობა და ეფექტურობა, იმიტომ რომ მინიმალურ ზღვარზე არის დასული ვაშზე წარმოდგენილი ქეცის ნიშნები, ალბათ 1%-იც არ აღინიშნება. ჩავთვლით, რომ წინა წლებთან შედარებით თუ რა თქმა უნდა ჩვენი ყურადღებაც უფრო მეტად იქნება გამახვილებული, ნამდვილად ეს მარტო პრეპარატზე არ არის დამოკიდებული, თვითონ მეწარმეზეა დამოკიდებული, რამდენად ზუსტად დაარეგულირებს ამინთა მიმართებაში პრეპარატების შეტანას, ვთვლით რომ უფრო და უფრო შემდეგ წლებში დაიხვეწება ფერმერების დამოკიდებულებაც პრეპარატთა მიმართებაში და უფრო უკეთეს შედეგებს მივიღებთ. კარგი, თქვენ წელს დაიწყეთ პირველად ამ პრეპარატების გამოყენება თუ გაქვთ უკვე წინა წლებშიც რომ მოსავალით განსაზღვროთ ეს და შემოსავლით? რაც შეეხება ამ პასუხს, ვადარებთ, რომ წინა წლებთან შედარებით ამ პრეპარატმა ნამდვილად უკეთესი შედეგი გვაჩვენა, ნამდვილად. კარგით. ბატონ დავით კაკაშვილთან დაანონსებული კითხვით გადავალ. ბატონო დავით, რამდენად რა მნიშვნელობა აქვს სწორ ინფორმაციას და დროულად მოქმედებას? ქალბატონმაც ახსენა, რომ ამ შემთხვევაში მთლად პრეპარატებზეც არის და მის ხარისხზე დამოკიდებული, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დრო და ასევე თუ რა დროს იქნება მიწოდებული ეს
როგორ თანამშრომლობთ ამ კუთხით ფერმერებთან და ასევე კონსულტაცია რომ მივცეთ ამ ეთერიდან რომ რა დროს რა უნდა გამოიყენონ. თვითონ კეცის გამოწვევის სოკო დამერწმუნებით რომ არის ურთულესი სოკო რომლის წინააღმდეგ ბრძოლა არა მარტო საქართველოში არამედ სადაც არსებობს ხეხილის ბაღები ყველგან ჭირდა მილიარდობით თანხები იხარჯება ამ მიმართულებით და არც გამონაკლისი ჩვენი ქვეყანა არის. მით უმეტეს მინდა ვთქვა რომ ჩვენთან არის ეგრეთ წოდებული ძველი სტილის ბაღები, სადაც კიდევ უფრო მეტი არის პრობლემები. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე პრეპარატების გამოცდას თავდაპირველად და შემდეგი ეტაპი არის უშუალოდ მათი რეალიზაცია და ასე მოხდა რომ წელს არის პირველი წელი თორემ მენეჯი 2016-2017 წლებში იცდებოდა. მე შემიძლია რამოდენიმე სოფელი და რამოდენიმე წარმატებული ფერმერიც კი მოგახსენოთ, რომლებიც მას წარმატებით იყენებდნენ და ჩვენ გქონდათ ძდები შესაბამისი მეთოდოლოგიის გათვალისწინებით. გარკვეულ სამეცნიერო დონეზე იყო ეს სიტუაცია აყვანილი და შედეგები ფაქტიურად უკვე წელს წარმოებაში გავიდა ეს პრეპარატი და უკვე გვაქვს რეალურად თვითონ მრავალრიცხოვან ფერმერებთან აქამდე თუ იყო 1-2 პარტობი, ახლა სხვა სიტუაციაა ბუნებრივია. ახლა რაც შეეხება თვითონ პრეპარატების გამოყენების რეგლამენტს, ბუნებრივია ჩვენ გვჭირდება უშუალოდ როგორ ვითარდება ეს სოკო, როგორი არის მისი განვითარების პირობები და მის შესაბამისად უნდა შევადგინოთ ბრძოლის სქემა. სქემა შედგენილია, რომელსაც აქვს პირობითი ხასიათი, მაგრამ ეს ყველაფერი მორგებული არის გარკვეულ კლიმატურ პირობებთან. ამიტომ ამ კლიმატურ პირობებში ჩვენ ბუნებრივია გულისხმობთ გარკვეულ ტემპერატურას, გარკვეულ ტენს, რომელიც ყოველთვის არის ხოლმე ჩვენთან. ამიტომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყვავილობის წინა პერიოდები, რომელსაც განსაკუთრებით ყურადღებით ვაკვირდებით, მნიშვნელოვანია ყვავილობის შემდგომი პერიოდი, გამონასყვის პერიოდი და ამ პერიოდში გვიჭირს ყველაზე მეტად და ზუსტად ამ პერიოდში ვარჩევთ აფეთისა და მენეჯის გამოყენებას, მათ კომბინირებას, ანუ მონაცვლეობით გამოყენებას და გარდა ამისა ვაკვირდებით იმას, როგორი არის მოსული ნალექების ჯამი და ამისა შესაბამისად ჩვენ განსაზღვრათ რამდენი დღის შუალედში დაუშვათ ჩავატაროთ წამლობა, ანუ რამოდენიმე დღის შემდეგ ჩავატაროთ წამლობა. ის ფერმერები კიდევ ვინ ჩვენთან თანამშრომლობენ, ვინ ჩვენთან საქმიანობენ, კონკრეტულად გვიკავშირდებიან, გვაქვს მათი რასაკვირველია საკონტაქტო ინფორმაცია, გვაქვს რამის ყოველდღიური ურთიერთობა, ჩვენ თვითონაც მივდივართ ვიზიტზე მათ ფართობებში, ვაკვირდებით არსებულ სიტუაციას და იმის შესაბამისად განსაზღვრავთ, როგორ მოიქცეთ, რა გავაკეთოთ და აქვე მინდა არ ვიცი თუ არ იმის საშუალება განსაზღვრო, რომ ამ ქიმიური პრეპარატების მოქმედების შედეგი არ არის დამოკიდებული მხოლოდ იმაზე, როგორ ჩავატარებთ ამ წამლობას, როგორ ჩავატარებთ ამ შესყურებას, როგორ იქნება მისი ხარისხი, დამოკიდებული არის იმ აგროტექნიკურ ფონზე, რომელიც იმ ნარგავობებში არსებობს. ეს უფრო გასაგებად რომ განმარტოთ, რომ ანუ დასგურებული არის იმაზე, რომ მოვლა ბაღები უნდა იყოს არა მარტო აქცენტირებული ქიმიურ წამლობებზე, არამედ აგროტექნიკური ღონისძიებები, როგორიც არის სწორი კვება, როგორიც არის სწორი რწყვა, როგორიც არის ნიადაგის დამუშავების ღონისძიებები, როგორიც არის სარეველების წინააღმდეგ ბრძოლა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იყოს ასე თუ ისე მაღალი ხარისხით ჩატარებული. და აქვე მინდა ვთქვა, რომ დღეს ჩვენ თუ გვინდა კიდევ ერთხელ მეხილეობაში და ქართლში გავხადოთ წარმატებული, ბუნებრივია ეს პრეპარატები იძლევენ ამ საშუალებას, ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ავიღოთ აქცენტი ახალი თანამედროვე ბაღების გაშენებაზე, სადაც არის ბუნებრივია ვაშლის ქეცისადმი შედარებით გამძლე ჯიშების გაშენებისა და გამრავლების საშუალება, სადაც ეს პრეპარატები მოქცევენ 100%-ად და შეიძლება ითქვეს კიდევ უფრო მეტი საშუალება იმისა, რომ მივიღოთ მაღალხარისხოვანი მოსავალი და გავზარდოთ ჩვენი შემოსავლები. წინააღმდეგ შემთხვევაში ის რომ ჩვენ ბაღებში ერთ წელს ვიღებთ მაღალ მოსავალს და მეორე წელს არ გვაქვს მოსავალი, ასეთი ურთიერთობებით ფონს ვერ გავალთ ბუნებრივია და ქეცის გვექნება პრობლემა და სხვა დაავადებების ბუნებრივია იჩენენ თავს. კარგით. ბატონი ანდრო თოდაძე ჩაგვერთვება, კარტლისთან თქვენი ურთიერთობა და ამ შემთხვევაში რა ისწავლეთ ამ ურთიერთობები და როგორ გაზარდეთ თქვენი მოსავალი, რაც თავისთავად კი ბევრჯერ მიწევს ამის გამეორება, მაგრამ კარტლისთან ჩემი ურთიერთობა უკვე მე-3 წელია პრინციპში უკვე არის საკმაოდ კარგი ურთიერთობაა და უბრალოდ აი საჭირო რაც გაინტერესებს ყველაფერს დეტალურად გიხსნიან და რა დროს უნდა გავაკეთო. და რაც შეეხება აფეთს, უკვე მეორე სეზონია მე აფეთს ხმარობ. პირველი წელიწადიდან, როდესაც მაშინაც იაპონიიდან იყო ჩამოსულები. და ახლა შედეგი სხვა პრეპარატებთან შედარებით უკეთესია. ახლა ჯერჯერობით ახლა მე მის თქმაში მიზირო ამაზე კარგი არ არსებობს, მაგრამ იმ დროს საქართველოს ამაზე კარგი არ არის.
შემოსავალი შეგიძლიათ ციფრებში გვითხრათ, როგორ გაიზარდა და საგარეო შემოსავალი კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ოცნის ხარისხი შეიძლება გაიზარდოს, მაგრამ ბაზარი არ გაძლევდეს. შესაბამისად ხარისხიანზე მე გასაგები და ხარისხი მაინც არის უფრო ბევრი დიდი მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ახლა ხარისხიანობაც მოთხოვნა თავისთავად და თავი ხარისხი გაიზარდა, ახლა მას შედარება არ შეიძლება პრინციპში, ახლა ისეთი პრეპარატებით. ახლა მე სიმართლე ვიტყვი, მე ისეთი პრეპარატები არ მეხმარია, რომ მე ძირითადად გადავიდი ამ თანამედროვე პრეპარატებზე და ყველაფერი შედეგი კარგია. და რაც შეეხება კიდე ეს მენეჯს, ახლა მენეჯით ახლა დავიწყეთ პირველი შესხურება ჩავატარეთ, უკვე ჩავატარე მე თვითონ და ახლა შედეგი ჯერჯერობით კარგია და მე ალბათ უფრო უკეთესი იქნება ყოველ შემთხვევაში, ახლა ერთი შესხურებით მე ხო არ შემიძლია ყველაფერი გადავწყვიტო, მაგრამ ფაქტიურად ფაქტის სახეზია რომ არ არის, ხო, ეს დაავადების კერა ფაქტიურად მინიმუმამდე შეცვლილი და მე მინდა აღნიშნო რომ მე მაგალითად ძველი სტილის ბაღები მაქვს მაგალითად ისეთი არ მაქვს, ნუ აი თანამედროვე დიდი ხეებია მაგალითად, ხო და ეხლა შესხურების ხარისხიც ეხლა თვით შესხურებით კი წამლება მართალია, მაგრამ ნუ გარკვეულწილად ეხლა დეხეს და პატარა ხეს აქ რაღაც გარკვეული მნიშვნელობა და შეიძლება რაღაც პატარა გაიპაროს შეიძლება. არ ვიცით, მაგრამ ფაქტიურად ეხლა მე მაყოფილი ვარ იმით, რომ პრეპარატების მოქმედებით არავითარი პრეტენზია ნახდათ არ გამაჩნია. აი ამ წუთას და სამომავლოდ უკვე ამას ვერ გეტყვით. კარგით, გისურვებთ რომ ნაყოფიერი მოსავალი მიიღოთ. შეგახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით თუ ჩაგვერთვებით გადაცემის ბოლოს შეჯამებისკენ, რო გითხრათ რომ სამომავლოდ რა აქვს თქვენ კომპანიას დაგეგმილი, მოკლედ რო გითხრათ დაახლოებით 1 წუთი გვჭირდება დრო. Რო სამომავლოდ რა მასშტაბებზე აპირებთ რომ გახვიდეთ ამ პრეპარატებზე, ძირითადი ბაზარი რა არის გასაგებიაში და ქართლის რეგიონის სხვა რეგიონებში რა პრეპარატები გაქვთ და ეს ამ პრეპარატების მიმართ დამოკიდებულება მოსახლეობის როგორია ფერმერების ვინც უშუალოდ იყენებენ. დიდი მადლობა რომ მოგვეცა ჩვენს კომპანიას მიეცა საშუალება რომ ფერმერებს კიდევ ერთხელ შევხვდეთ და აქტიურად გავაცნოთ ეს სიახლეები, რასაც კომპანია კარკლისი 20 წლის განმავლობაში ყოველთვის ახერხებდა. რა თქმა უნდა, მომავალში გეგმავთ კიდევ უფრო ხელი შეუწყოთ ფერმერების ცოდნის გამოცდილების ამაღლებას. ამ კუთხით კომპანია კარკლისის აკადემია ჩამოაყალიბა, სადაც საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 1000-მდე ფერმერი უკვე გადამზადდა და ძალიან დიდი კმაყოფილება არის ფერმერების მხრიდან. აქტიურად იყენებენ ჩვენს მოვლის სქემებს, რაც გულისხმობს კომპლექსურ მიდგომას და არა მხოლოდ ქიმიურ ნივთიერებებზე ყურადღების გამახვილებას. ამ კუთხით ჩვენ ვაპირებთ კიდევ მომავალში აქტიურად ვითანამშრომლოთ ჩვენს ფერმერებთან. ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი ფერმერები არიან ჩვენი კომპანიის პარტნიორები და მეგობრები, აი ესეთი მიდგომით ჩვენ შეგვიძლია ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიოთ მომავალში. რაც შეეხება ამ ახალ პრეპარატებს, მენეჯს და აფეთს, მთელი საქართველოს მასშტაბით, სადაც არის ხეხილის კულტურა განვითარებული, ყველგან აქტიურად ვიყენებთ და ყველგან არის დიდი კმაყოფილება. მათ შორის მინდა აღვნიშნო არა მხოლოდ ხეხილზე, აი მაგალითად აფეთის გამოყენებას ფერმერები ძალიან კარგად ახდენენ, ასევე ბოსტნეულ კულტურებში, კონკრეტულად სიდამპლეების გამოწვევის სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ და ძალიან დიდი კმაყოფილებაა. ასე რომ მე მინდა პირადად და კომპანიის სახელით ფერმერებს უსურვო დიდი წარმატება და ბარაკიანი მოსავალი. კარგ წარმატება, მათ შორის თქვენი კომპანიის წარმატებაც არის და დამოკიდებულია, ასე ვთქვათ, მე გისურვებთ ყველას წარმატებას, იმისთვის რომ განვითარდეს სოფლის მეურნეობა, ეს დამოკიდებულია ერთის მხრივ როგორც ფერმერების მუშაობაზე, ასევე თუ რა პრეპარატები შევა და ამ შემთხვევაში მათ იმისთვის რომ ხარისხიანი მოსავალი მიიღონ, დამოკიდებულია პრეპარატების ხარისხზე. კარგით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენ საუბრობდით სოფლის მეურნეობაში და ხეხილი ერთ-ერთი წამყვანი სფეროა და ვაშლი განსაკუთრებით და სწორედ მის სწავლობის პერიოდში იმ პრეპარატებზე, რომელიც არის მენეჯი და აფეთი, მის ეფექტურობაზე საუბრობდნენ როგორც მწარმოებელი კომპანიის, ისე საქართველოში დისტრიბუტორი კომპანიის და მომხმარებლები, ფერმერები, მეგებრშტობებით ნახვამდის.